ხელისუფლების გადაბარების პროცესში საკოორდინაციო ჯგუფს ქმნის ნაციონალური მოძრაობაც. ეს იქნება 4-კაციანი შემადგენლობა, რომელშიც შევლენ გიგა ბოკერია, დავით ბაქრაძე, პავლე კუბლაშვილი და გიგი უგულავა. ეს განცხადება უშიშროების საბჭოს მდივანმა 1 საათის წინ სპეციალურ ბრიფინგზე გააკეთა. შეგახსენებთ, რომ გუშინ ხელისუფლებასთან კონსულტაციებისთვის საკუთარი 3-კაციანი ჯგუფი ჩამოაყალიბა კოალიცია ქართულმა ოცნებამ. საქართველოს პრეზიდენტმა საპარლამენტო არჩევნების შემდეგ განაცხადა, რომ ის, როგორც პრეზიდენტი და ჩვენი პოლიტიკური გუნდი, ყველაფერს გააკეთებს იმისთვის, რომ საპარლამენტო არჩევნებში ოპოზიციის გამარჯვების შემდეგ ყველა პროცესი წარიმართოს კონსტიტუციის ფარგლებში, შეფერხების გარეშე, დროულად და რა თქმა უნდა მშვიდობიანად. ამ ამოცანის შესასრულებლად, რა თქმა უნდა, საჭიროა დიალოგი არჩევნებში გამარჯვებულ პოლიტიკური ძალის წარმომადგენლებსა და ჩვენი პოლიტიკური გუნდის წარმომადგენლებს შორის. მინდა მოგახსენოთ, რომ ჩვენი პოლიტიკური გუნდის მხრიდან ამ დიალოგში მონაწილეობას მიიღებს პარლამენტის თავმჯდომარე დავით ბაქრაძე, ქალაქის მერი გიგი უგულავა, პარლამენტის იურიდიული კომიტეტის თავმჯდომარე პავლე კუბლაშვილი და მე. იმედია, ეს დიალოგი დაიწყება უახლოეს მომავალში და ბუნებრივია საზოგადოება იქნება ინფორმირებული მისი დაწყების და მიმდინარეობის თაობაზე.